გამარჯობა. ხო, ქართული ოცნების აქციაზე მიდიხარ? კი, აუცილებლად. აუცილებლად. ბატონო? მე მაგას უყურებ ამდენი ხანდა. კი, აუცილებლად. გამარჯობა. ხო, ქართული ოცნების აქციაზე მიძანდებით? გეძლევა დაგუს. ხოენ? გერგე. ქართული ოცნების აქციაზე მიძანდებით? ბატონო. ხო, ქართული ოცნების აქციაზე მიძანდებით? რომელ საათზე და სად? 7-ზე თეატრის წინ. კი ბატონო. თქვენ მიბზანდებით? არ მეტყობა იმ დღეს არ მინდოდა დასრევა მომავალ მაგრამ მივდივარ გაცვენებაში ისეთი არ დაიტოვება არ ამსა შემთხვევაში. ვარა, არ მაინტერესებს მომგაცნო. თქვენთან ხო ქართული ოცნების აქციაზე მიბზანდებით? აუცილებლად. კითხვა მაქვს თქვენთან. ხო თუ მიბზანდებით ქართული ოცნების აქციაზე? თქვენ მიბზანდებით? აუცილებლად. გამარჯობა. ქართული ოცნების აქციაზე თუ მიბრძანდებით ხვალ? თქვენ მიბრძანდებით? გამარჯობა. ხვალ ქართული ოცნების აქციაზე მიბრძანდებით? რა თქმა უნდა, მიგინათებდი? დიახ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდ პატივს ჭირს მიგინა. თქვენ მიბრძანდებით? არ ვიცი, ვერანაირს. თქვენ? ქართული ოცნების აქციაზე ხვალ მიბრძანდებით? ქართული ოცნების. მაი, ჩემი ნება თავაზობა. ოდა იმას გეუნა. გავთქვი და რა, კარგად. კარგად.